თუმცა მე მინდა რომ დღეს სწორედ იმ პრობლემებს შევეხოთ, რაზეც ყველაზე ხშირად არის ხოლმე მათი მხრიდან საუბარი. ეს არის მათი საცხოვრებლებით უზრუნველყოფის პრობლემა და ეს შერჩევის კრიტერიუმები, სწორედ ბატონ სოზარ, რომლის მიხედვითაც ხდება დევნილებისთვის აი ბინების გადაცემა. ბოლო ხმაურიანი აქცია იყო ფოთში. ბოდიში, ხმაურიანი აქცია, როდესაც 3000 ოჯახზე 3000 ოჯახს აქვს განაცხადი შემოტანილი და 280 ბინა გაქვს და ის 280 ბინა რიგდება და 3000 ოჯახიდან 3700 არის წყნარად, იმიტომ რომ იციან რომ სწორად დარიგდა და 5 თუ 7 ქალბატონი ყვირის, იმიტომ რომ რაღაც პოლიტიკოსები მიდიან მათთან და რაღაც პოლიტიკური ის აქვს ამას პოლიტიკური სარჩულია. ცხადე ამას ვერ დავარქმევ ხმაურს და ამიტომ ყველაფერს თავისი სახელი უნდა დავარქვა. შეიძლება ვიღაცა ძალიან ხმამაღლა ყვირის, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ეს ხმაურიანი აქცია. ხმაურიანი იქნებოდა თუ 2800-2700 ოჯახი დარწმუნდებოდა რომ არასწორად განაწილდა და ისინი გამოსულიყვნენ ქუჩაში, რაც ბუნებრივი არ მოხდა, იმიტომ რომ ყველა მიცის რომ ყველაზე გაჭირებულ შეხვდა. კი, თუმცა თუნდაც იყოს 5 ადამიანი, რომელზეც თუ არ ვწდები ეს ციფრი დაასახელეთ, რომელთაც აქვთ ალბათ დევნილების და სტატუსი და რომელთაც ასევე სჭირდებათ რომ მიიღბინა. როგორ აპირებთ აი ამ პრობლემის გადაჭრას, ბატონ სოზარი? ფერდ არასწორად დავიწყეთ, იმიტომ რომ თუ ლაპარაკობთ რა გიგმები გვაქვს 350000 ადამიანთან, მაშინ იმაზე უნდა ვილაპარაკოთ. ახლა 5 ადამიანის აქცია, რომელსაც აკუმინაშვილი აქეზებს, ეგ თუ არ ეთემა, მაშინ სხვა თემაზე ვილაპარაკოთ. იმიტომ რომ მაგაზეც ვილაპარაკოთ. ამ ადამიანებს არაერთხელ აუხსენით, რომ როდესაც მათ აქვთ 0 ქულა, 1 ქულა, 2 ქულა და დასაკმაყოფილებლები არიან 6 ქულიანები, 5 ქულიანები, იმის ზემოთ უკვე დაკმაყოფილდა. მაშინ მათ არ აქვთ შანსი ამ წუთში მიიღონ, მაგრამ ისინი აუცილებლად მიიღებენ, როცა მათზე გაჭირებული დაკმაყოფილდება და ამას ყველა უნდა შევეგუოთ და ყველამ სწორად უნდა მივიღოთ. ეხლა რაც შეიძლება რამდენად სწორად ნაწილდება. პირველი პრობლემა სად არის? პრობლემა არის ის, რომ 21 წელი გავიდა და ამ 21 წლის განმავლობაში ერთმა მესამედმა მიიღო ბინა, ოჯახების ერთმა მესამედმა. ოღონდ ერთმა მესამედმა არა დევნილების, არამედ დღეს საქართველოში ვინც არიან იმ დევნილების დაახლოებით ნახევარზე ცოტა ნაკლები წასულია ქვეყნიდან, ის არ შედის ამაში. ეს არის სახელმწიფოს არასწორი პოლიტიკის გამო. არასწორი პოლიტიკა შევარდნაძის ხელისუფლების, არასწორი პოლიტიკა სააკაშვილის ხელისუფლების, რომელსაც თუმდაც აი რაც 2008 წლის შემდეგ დახმარება შემოვიდა ქვეყანაში 4.5 მილიარდი დოლარი. იმის მესამედი, მეოთხედი ყოფნიდა, მეოთხედი რომ გაეღო დევნილებისთვის, დღეს არც ერთი დასაკმაყოფილებელი დევნილი არ იქნებოდა. ეს ერთი პრობლემა. მეორე, როგორ ხდებოდა დარიგება იმ წირი ბინებისაც, რაც რიგდებოდა იგივე 2 წლის წინ? არანაირი კრიტერიუმი არ არსებობდა. შეიკრიბებოდა რამდენიმე კაცი ან ინისტრი ან რამდენიმე მასთან ერთად ყოფი, ისინი გადაწყვეტდნენ ვის უნდა მიეღო. ობიექტური კრიტერიუმი, რომელიც ან გასაჩივრება შეიძლებოდა სასამართლოში ან განხილვა შედარება. ეხლა არსებობს ეს კრიტერიუმები, საკმაოდ კაფეოდ ჩამოყალიბებული, საკმაოდ კი ძალიან კაფეოდ ჩამოყალიბებული, რომელიც შემოშავებული არასამთავრობო ორგანიზაციების, საერთაშორისო ორგანიზაციების, სახალხო დამცველის და სამინისტროს ერთობლივი მუშაობით.